ერთი ჯინსი, სამი სტილიზაცია. ვიცი, ესეთი ვიდეოები გიყვართ, ხოლო ამის შემდეგ ისიც ვიცი, რომ ელოდებით დაპირებულ ვიდეოს, როგორ ავარჩიოთ სწორად ჯინსის ფორმა. პირველი ჩაცმულობა ქუსლით ავაწყე, შევუხამე მას პიჯაკი და პიჯაკზე ქამარი მოვითავსე და დააკვირდით წელზე დაფიქსირებული ქამარი როგორ აგრძელებს ფეხებს. ოღონდ აქ მნიშვნელოვანია, რომ შარვალი არ უნდა იყოს სქინი. მთლიანობაში ესე გამოიყურება ლუქი. მეორე სტილიზაცია არის უფრო სპორტული, ვიტყოდი კომფორტული და ეძღვნება ჩემს ოპერატორ ტასუნას, რომელიც მეძახდა, რომ დედიკო ძალიან გიხდებაო. შევუხამე ვარდისფერ ცისფერი, მოცულობები მოვათავსე ისე, რომ ოდნავ მოშვებული შეხედულება მიიღოს ამ ჯინსმა. ასე ჩაცმული წავიდოდი პარკში, შოპინგზე, კონსულტაციაზეც, ბავშვთან ერთად ალბათ ექსკურსიაზეც. ბოლო კომბინაცია ცოტა street style-ისკენ წავიყვანე, ამიტომ გამოვიყენე აი ეს ფეხსაცმლები. აქვე გავაკეთე ვოგის პოზა. შემდეგ შევუხამე კუბოკრული ცოტა ვინტაჟური კროპ პიჯაკი, ჩანთა, საყვარელი სათვალე და სულ ეს არის ასე გამოვიყურები დამჯდარი, წინიდან, უკნიდან, ზემოდან და სულ ეს არის. რომელი ლუქი მოგეწონათ ყველაზე მეტად უნდა დამიწეროთ.